გიორგი ვაშაძე იმ ქვეყნის მოქალაქე დააბინავა, რომლის წარმომადგენელთა საქართველოში შემოსვლას ქვეყნის საფრთხედ განიხილავდა. როგორ მოხდა რუსი მის საკუთრებაში, თავს უკვე მეორე დღეა იმართლებს. ეს ვაშაძის შექმნილი დიდი პოლიტიკური სამეულისათვის უკვე მეორე რუსული სკანდალია. ელენე ხოშტარია, ეს რუსული რუბლების შემდეგ ვაშაძის რუსი მდგმურის ამბავს გიორგი აბაზაძე კი ამბობთ. დაახლოებით 900,000 რუსეთის მოქალაქე არის მომდგარი საქართველოს საზღვარს. დაუყოვნებლივ უნდა დაიკეტოს საზღვარი, რომ არ მოხდეს უტანკო ანექსია ჩვენი ქვეყნის. არქივი გიორგი ვაშაძის ამ და იმავე შინაარსის არაერთ განცხადებას ინახავს, სადაც სტრატეგია აღმაშენებლის ლიდერი რუსეთის მოქალაქეების საქართველოში შემოსვლის შეჩერებას ითხოვს, თუმცა მისი ქმედება ახლა სრულიად საპირისპიროზე მიუთითებს. ვაშაძის ოჯახის საკუთრებაში არსებულ ბინაში რუსეთის მოქალაქე ცხოვრობს. გიორგი ვაშაძე კამერებთან დღეს არ გამოჩენილა. რუსეთის მოქალაქისთვის ბინის მიქირავების ახსნა კი სოციალურ ქსელ ფეისბუქში სცადა. ვაშაძე წერს, რომ მისი ოჯახის კუთვნილ სახლში მცხოვრები ადამიანი რუსული პასპორტით უკრაინიდან დევნილია. მთელი დღის განმავლობაში იგივეს იმეორებდნენ მისი პარტიის წევრები. თხოვა ახლობელმა, მე ესეთ ინფორმაცია ვიცი, რომ ხარკოვიდან დევნილი ოჯახი, რომელიც ფრონტის წინა ხაზზე ცხოვრობდა, თუ შეიძლებოდა ანაზღაურების გარეშე უანგაროდ შეეფარებინ. აი ეს იყო ჩვენი მოტივაცია. რაც შეიძლება თავში, რომ რუსეთის მოქალაქე დიახ არ უნდა შემოვიდეს, გამონაკლის უშვებდით, თუ იყო ეროვნებით ქართველი. ანტირუსული რადიკალური განცხადებებით გამორჩეული ოპოზიციონერები სინამდვილეში, როგორც ჩანს, რუსული ფულისკენ ლტოლვამ გააერთიანა. ზურაგერჩი ჯაფარიძე, ელენე ხოშტარიასა და გიორგი ვაშაძის პოლიტიკური ერთობაში ორი უკვე სკანდალში გაეხვა. ვაშაძის რუსეთის მოქალაქემ დგმურამდე იყო ხოშტარიას ოჯახის წევრების ანგარიშის ჩარიცხული მილიონობით რუბლი, რომლის მიღებაზე უარიც ხოშტარიებს არც უკრაინაში რუსეთის შეჭრის შემდეგ უთქვამთ და რუსეთიდან მიღებული სოლიდური თანხებით უძრავი ქონებაც კი შეიძინეს. Мама ჩემი არის სოლიკო ვირსალაძის მემკვიდრე, თეატრის მხატვრის, რომელიც მე-20 საუკუნეში მოღვაწეობდა მარინსკის თეატრში და რომლის სპექტაკლები მთელ მსოფლიოში იდგმება. შესაბამისად, ჰონორარები ერიცხება ყველა მისი დადგმული სპექტაკლიდან უკვე 25 წელია. ქართული ოცნება გიორგი ვაშაძის ორმაგ სტანდარტში ადანაშაულებს. მართველი გუნდის დეპუტატების თქმით, რუსეთის მოქალაქეზე ბინის გაქირავება დანაშაული არ არის, თუმცა უხერხულია მსგავსი ქმედება იმ ადამიანისგან, რომელიც რამდენიმე თვის წინ მათთვის საზღვრის ჩაკეტვას მოითხოვდა, ისევე როგორც მისი პოლიტიკური პარტნიორი ელენე ხოშტარია. მათი მორალი არის ამორალურობა. შე როდესაც საზოგადოების სხვა წევრებს ამუნათებ და ეუბნები, რომ არ შემოუშვათ, როგორც ამ დროს შენ ამას აკეთებ. რა კაცი ხარ ეხაში? პოლიტიკოსი გავიგეთ, ნოლია. საზოგადოება ყოველდღიურად კიდევ უფრო მეტად წმუნდება იმაში, რომ ნაციონალური მოძრაობის, მასთან აფილირებული პარტიების, არ ვიცი მე, ვაშაძეების, ხოშტარიების და ასე შემდეგ ადგილი ქართულ პოლიტიკაში არ არის. როდესაც საკუთარ ბინას აქირავებ იმ ქვეყნის მოქალაქეებზე, ან მოქალაქეებზე, რომელთა შემოსვლასაც კრძალავ და ფაქტიურად ორმაგ სტანდარტს ამკვიდრებ. Ну, აქ ალბათ საზოგადოება თავის შეფასებას გამოიტანს ამ საკითხთან მიმართებაში. საქმე იმაშია, რომ სტრატეგია აღმაშენებელი უკვე არაერთხელ მხილებული იქნა ორმაგი სტანდარტების წარმოდგენაში და რეალურად ეს კონკრეტული ფაქტიც ამაზე მეტყველებს. როცა სიტყვები ერთს ამბობს, აქციალი კი მეორე სამტკიცებს ორმაგ სტანდარტთან ერთად ამორალურს უწოდებენ ხალხის ძალაში. ხან მარცხნივ რომ მიტრიალდები და ხან მარჯვნივ პარლამენტის ტრიბუნასთან და თავი რომ მოგწონს როგორც ვითომ ანტი რუსი, ამ შემთხვევაში რეალურად რასაკეთებ? ეს ორმაგი, სამმაგი თუ ოთხმაგი სტანდარტი ხალხმა რომ დაინახა, იმიტომაც არის, რომ ამ შემთხვევაში ვაშაძის პარტია 4 შემოვიდა, 2 დარჩა და 2024-ისთვის შეიძლება საერთოდ აღარც იყოს აცილებს. ისინი ტელევიზიით თუ მასმედიის სხვა საშუალებებით საზოგადოებასთან ნებისმიერ წევრს ამუნათებენ და მოუწოდებენ, რომ ყველაფერი რუსული არის საშინელება, მიუღებელი, საზღვრები უნდა ჩავკეტოთ, რუსული არაფერი არ უნდა მოგტონეს და ასე შემდეგ და მეორეს მხრივ ბინას აქირავებს რუსეთის მოქალაქეზე. მართული გუნდის მიერ ორმაგ სტანდარტში მხილებული გიორგი ვაშაძე და ელენე ხოშტარია რამდენიმე თვის წინ ზურა ჯაფარიძესთან ერთად ფართო ოპოზიციური ერთობის იდეით გამოვიდნენ. თუმცა დიდ ერთობას ხელი მაშინ ნაციონალური მოძრაობის ამბიციურმა გეგმამ შეუშალა, რადგან თავს წამყვან ოპოზიციურ პარტიად აცხადებდნენ და მათი თქმით, მცირე პარტიებთან გაერთიანება არ სჭირდებოდათ.